ქალაქში არ უნდა იყოს სოციალურად აუცილებელი პირველ რიგში. ამას ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ. უსაკარო მოსახლეობა ფონდს არ უნდა ყავდეს. ჩვენ დაწყებულია მალთაყვის პროექტი, ძალიან მნიშვნელოვანი ამუბნისთვის. ამუბნის მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. ვითარდება ინფრასტრუქტურა მალთაყვაში. შევქმნით ისეთ ბიზნეს გარემოს, რომ მოვიზიდოთ ინვესტორები იმისათვის, რომ დასაქმება აუცილებელი ამ ქალაქისთვის არის. გარკვეულია ძალიან ბევრი დაუსაქმებელი ადამიანი, ამისთვის უნდა შევქმნათ ჩვენ ადგილები სამუშაო, ამისთვის უნდა განვითარდეს კერძო სექტორი, ჩვენ ყველანაირად ხელს შევუწყოთ კერძო სექტორის განვითარებას იმისათვის, რომ ჩვენ თითოეულ ჩვენთაგან ოჯახის წევრი მაინც დასაქმდეს. ასევე აუცილებელია ფონდს რო კონდეს მისი საავადმყოფო. ამას არ დაპირებებს, არ ვიზრდება, აუცილებლად უნდა კონდეს და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ რაღაცებს მივაღწევს ამ კუთხით. საცურაო აუზი, რომელიც ბავშვებს აუცილებელია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რასაც დაგპირდებით, აუცილებლად შეგისრულებთ. ეხლა მე ვიცი აკა ამ ხელ მოსახლეობა სამაუშო ბაღი, ბაგაბაღი არ არის. დაწყებული მაქვს ბაგაზე ვითხოვე რაღაც პროექტებზე და აუცილებლად მეცდები, რომ ეს პრობლემა ამათ მოვაგვარო, აუცილებელი უნდა იქნეს. მოდივარ კერძო სექტორი და ბიზნესიდან მოდივარ. ბიზნესში ტყუილი გამორიცხეთ, არ შეიძლება რა. როგორც კი ტყუილ ზიტყვი, იქ დამთავრებულია შენ. ამას მიჩვეული ვარ, ნუ სწორად გამიგე. რასაც დაგპირდები, შეგისრულებთ. უმდობლობაც არ უნდა იყოს რა, თუ გინდა სიმართლე რო ვთქვა, მესმის, არის რაღაც პრობლემები, ბევრია პრობლემები, არ უნდა იყოს უსაკაროები, არ უნდა იყოს სოციალური დაუცველები, არ უნდა მესმის, მე თქვენ გულისკივილ მიმაქვს ძალიან ფულთან ახლოს და რაც ბიუჯეტიდან გამომდინარე, მისი საჩვენებელი ექნება, რასაც დაგვირებ და აუცილებლად შეგისრულებ, რასაც გეტყვი, რომ არ იქნება მეთქი, არ ვერკეთება, ვერკეთება მეთქი, გეტყვი. ყველს არ გაკადრებს. პირველ რიგში არ თქვენ გაკადრებ და არ ჩემ თავს არ ვაკადრებ, ამის გჯეროდეთ. ვარ საზღვაო ქალაქი, აქედან გამომდინარე, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პოტენციალი და რესურსი იმისათვის, რომ ყველა საუკეთესო ქალაქი იყოს ფოთი. ფოთი არის როგორც ზღვის კარიბჭე, ისე პროგრესის კარიბჭე. ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი მომავალი ახალგაზრდებს, რომ იყოს ყველაზე საუკეთესო ქალაქი. მოხუცებს კიდევ უნდა შევქმნათ კარგი მომავალი იმ გაგებით, რომ ბედნიერი სიბერე ქონდეთ. ეს ყველაფერი ჩვენზე არის დამოკიდებული. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენ ყველა ერთად, ერთობით ძალიან ბევრ რამეს მივაღწევთ ამ ქალაქში. ერთ რამეში მერწმუნეთ, თითეული თქვენთაგანი ხმა აიმის პირობას გაზმევთ, რომ ძალიან ხმამაღლა იქნება გაჟარებული საკანონმდებლო ორგანოში. მე ჩემთვის ეს ძალიან დიდი პატივისცემა, ძალიან დიდი სიამოვნებაცა, რომ თქვენ გვერდით ვიყო, თქვენ დაგიდგეთ გვერდში და რაც მეტი თანადგომა იქნება, ჩვენი ერთობა იქნება, ამაზე უკეთესი არაფერი არ იქნება. მოვიშველია ნიკო ნიკოლაძე, ერთობა, თვითმოქმედება, თვითმართველობა, ერთობა გვაქვს, თვითმართველობა გვაქვს, თვითმოქმედება ჩვენზეა დამოკიდებული და ამის პირობას გაძლევ და გარანტიას იმისას, რომ თითეული თქვენთაგანის გვერდში ვიქნები ყოველთვის. რა შემეძლო ისე და ჩემი ბუნებიდან გამომდინარე სულ სიამოვნებს, რომ რაღაც ადამიანებს პატივიცე დავეხმარო, ყველა სამინისტროსთან მაქვს უშუალო კონტაქტი, აბსოლუტურად, ან მინისტრთან, ან მოადგილესთან. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი შესაძლებლობები გვაქვს ჩვენ იმისათვის, რომ ყველაფერი გამოვიყენოთ. სამშობი არო არ აქვს, ამარცხინოთ, მაგან დავდივართ. მე მერწმუნე ძალიან ღია და თამამად ვისაურე, არავის წინაშე არაფერი მოსარიდებელი არ მაქვს, არავის წინაშე არანაირი ვალდებულება არ მაქვს. რასაც თქვენ წარმოადგენთ, ჩათვალეთ ყველაფერში გვერდში დაგიდგებით რა. რა შეეხება ინიციატივას, შევავ ინიცირებით საკანონმდებლო ორგანოში, რაც დასაკანონებელი იქნება და ფოთისთვის აუცილებელი იქნება. აუცილებლად დავაკანონებთ მაგასაც. ჩვენ ვართ საპორტო ქალაქი, როგორც ქვეყნის საზღვაო კარიბჭე, ასე ვართ პროგრესის კარიბჭეც. ამაში დამეთანხმებით ყველა, ჩვენ ყველაზე მეტი შანსი გვაქვს, რომ ჩვენი ქალაქი ყველაზე უკეთესი იყოს საქართველოში. მართლა ყველაფერი ზღვით იწყება, ცივილიზაცია ზღვით შემოდის. აქედან გამომდინარე, ჩვენ რესურსის გვაქვს და ყველანაირი რესურსი გვაქვს იმისათვის, რომ ეს გამოვიყენოთ.
ხოდი აუცილებლად უნდა გახდეს ტურისტული ქალაქი. ამაში დამერწმუნებით ხორც რა შეეხება გაგვიყიდეს, გაყიდეს 100 მილიონად 2 მილიარდიანი პორტი, ამაზე ვიმუშაებ რომ გახდეს მუნიციპალური ძალიან რთულია, ძალიან ძნელი ამის მიღებას მე ვერ მოგცემ. ფეხბურთის სირცხვილია, სტადიონი არ გვაქვს რამდენი წელია. ბატონო გეთანხმებით, 100%-იანი სანდოები. სიცოცხლე უნდა მოვაგოროთ, ამის პირობას გაძლევთ, რა მაგას აუცილებლად. მე ამირჩევ თუ არ ამირჩევ, მაგის პირობას გაძლე, რო ყველაზე მეტი ხმამაღლა მაგ თემაზე მე ვისაუბრებ ყველგან. ყველაფერი მართლა ყველა ოჯახი ყველა ის დადის იმ ბაზარზე და მეთანხმებით არის ძალიან მოუწესრიგებელი. ამასაც აუცილებლად მოვაწესრიგებ მაგის პირობას გაძლევ.